Grebulu zinza. Arışı ya. Doğuşu. Ne sikili? Ne tikili? გაჭირება გვაქვს, მაგრამ აბა ხო ხედავთ როგორ ვართ და მაინც შეძლებს ბარათ, კი. უძლებთ რა, როგორც შეგვიძლიან ისე. ჩვენ ვართ ოთხნი ვართ ოჯახში. ხო და ისა ცხოვრობ საბაშვილი პეპელას ოჯახში, სხვისი სახლია. ეს სახლიც იყიდება, ქალბატონო. რა ვიცი, ღიაც ის ქვეშ დავრჩები თუ ის ვინაც გაიყიდა. დიდი მადლობა ამის ჩემი შვილების გახარებისთვის და ძალიან დიდ მადლობას მოგახცენებთ. გილოცავთ, გილოცავთ. რავალ დაესწარით, რავალ. ეხლა 17 დეკემბერს გახდა 12 წლისა. 12 წლისაი და ეს თელიამბრული დამბლა არის. უსინათლოი და ეპილეფსიანი. ოთხნი ვართ ეხლა ამ სახლში, ოთხნი და აი ამ ოთახში ვერ ვეტევით. ამასა უნდა სიმშვიდე, სისუფთავე და სიმყუდროვე და აი სულ ესეთი ჯამთელები და კარგად იყავით, რომ აი ესეთ ბავშვებს რომ დაეხმაროთ და ძალიან დიდი მადლობელი ვარ. კომპანია მაქშაურმის სახელით ვეხმარებით გაჭირვებულ ხალხს, საზღვრისპირა სოფლებში ყოფ უკიდურესად გაჭირვებულ ხალხს, რომელ ხალხსაც არ აქვს საკუთარი სახლი, არ აქვს საკუთარი თავშესაფარი და ცხოვრობენ სხვის სახლში. სამომავლოდ კიდევ ბევრი ახალი წელი ამ ხალხის გვერდით ვიქნებით ყველა ახალ წელს, რათა ამ ხალხმა უპატრონოთ და უყურადღებოთ არ იგრძნოს თავი.